ჩემი დავალებით უკვე რამდენიმე თვეა მთავრობის ეკონომიკური გუნდი მუშაობს რეგიონების განვითარების გეგმაზე. ჩვენ თითოეულ რეგიონი დეტალურად შევისწავლეთ, აღწერეთ თითოეულ რაიონის რესურსები, პოტენციალი გარსებული. ჩვენ ვაპირებთ მარტის თვიდან დავიწყოთ აქტიურად ამ გეგმების პრეზენტაცია. ჩვენ ასევე ძალიან მჭიდრო თანამშრომლობთ კერძო სექტორთან და ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ აქტიურად მთავრობა და კერძო სექტორი ვითანამშრომლებთ. ჩვენ სუბსიდირებას გავუკეთებთ ძალიან ბევრ პროექტს რეგიონებში, რომელიც გამოიწვევს რეგიონების გამოცოცხლებას და იქ ეკონომიკის გამოცოცხლებას და სამუშაო ადგილების შექმნას. და ასევე წელს ველოდებით, რომ მაქსიმალურად უნდა გავააქტიუროთ აწარმოე საქართველოში პროგრამა და რაც შეიძლება მეტი საწარმო შევქმნათ ერთად, ერთობლივად. მთავრობა კიდევ ერთხელ აფიქსირებს, რომ ვართ აბსოლუტურად მოწოდებული, რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ კერძო სექტორს და შევქმნათ მეტი სამუშაო ადგილები.